ამერიკის შეერთებულ შტატებში ფერმერები შესაძლოა მილიარდობით დოლარი დაზარალდნენ იმ ტარიფების გამო, რომლებიც მექსიკას, კანადასა და ჩინეთს დაუწესეს. დაზარალდებიან მომხმარებლებიც სასოფლო-სამეურნეო პროდუქციისა და საქონლის ხორცის გაძვირების გამო. თუმცა ფერმერებმა ზარალი შესაძლოა მხოლოდ მომდევნო მოსავლის აღებისას იგრძნონ. მომხმარებლებისთვის კი ზოგიერთი პროდუქტი ექსპორტის ვარდნის შემთხვევაში მოკლევადიან პერიოდში უფრო იაფი გახდეს. ჩვენ ვაწარმოებთ იმ პროდუქტს, რომელსაც ზამთრის ბოსტნეულს ვუწოდებთ. ამ რეგიონში მოყავთ ფოთლოვანი მწვანილები. შარშან ჩვენ 100 წლის იუბილე აღვნიშნეთ. მე კალიფორნიელი ფერმერების მეოთხე თაობის წარმომადგენელი ვარ. ჯერჯერობით ტარიფების პირდაპირი გავლენა არ გვიგრძნია. მე ვესაუბრეთ ჩემს რამდენიმე კოლეგასა და მეგობარს, რომლებსაც მექსიკასთან სავაჭრო ურთიერთობა აქვთ. ისინი ფიქრობენ, რომ დღეს ახვალ ოდნავ მეტის გადახდა მოუწევთ, თუმცა ზუსტად არ იციან რა გავლენა ექნება ამ ცვლილებებს. ამჟამად ბოსტნეულის წარმოების ინდუსტრიასთან დაკავშირებით ბევრი კითხვაა, თუმცა დღევანდელი მდგომარეობით რაიმე ცვლილება არ გვიგრძნია. ნებისმიერი სახის ტარიფი ან სავაჭრო ომი გულისხმობს, რომ იქნებიან როგორც გამარჯვებულები, ისე დამარცხებულები. შეიძლება ზოგიერთი რამ ჩვენთვის კარგიც იყოს, მაგრამ ამასთან უარყოფითი შედეგიც ჰქონდეს. მაგალითად, გაძვირდეს სასუქის ფასი და სხვა პროდუქტები. თუ ფასი გაიზრდება, ეს ჩვენ საქმიანობაზე ცუდად აისახება და წარმოების ხარჯებს გაგვიზრდის. ბაზარზე იმპორტირებული პროდუქტის ფასიც გაიზრდება, მაგრამ საბოლოოდ, როგორც ვთქვი, ამ პროცესში იქნებიან გამარჯვებულებიც და დამარცხებულებიც. ამ ეტაპზე ჯერ კიდევ გაურკვევლობაა. არ ვიცით, როგორ განვითარდება სიტუაცია. გარდა ამისა, პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა შესაძლოა ფერმერებს მნიშვნელოვანი კომპენსაცია გამოუყოს, როგორც ეს ჩინეთთან სავაჭრო ომის დროს გააკეთა წინა პრეზიდენტობის პერიოდში, რათა ნაწილობრივ შეუმსუბუქოს მათ დანაკარგი. კონგრესისადმი წარმოთქმულ სიტყვაში დონალდ ტრამპმა აღნიშნა, რომ სასოფლო-სამეურნეო იმპორტი ამერიკელ ფერმერებს აზიანებს და მათ მხარდაჭერას დაჰპირდა. იგი ცდილობს მათ დაცვას, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს დამატებითი ფინანსური დახმარება არც უხსენებია.